Summit October, such a draco samkarum, Nana Alexandria's jubilee zaima. Uomramo molutsom, such a karma to Mogonebam symbolurat, Pilisis most only a halgas lobis has a his eight darbas shimoi garatavi. Honise bananas umtrosi shuli shulis, Esaria Bokerias video mimar to Kaisna. შემდეგ თვითონ იუბილარი ვრცელი სიტყვით წარდგას სტუმრების წინაშე და თავისი კარიერის მნიშვნელოვანი მომენტები ფოტოებით გააცოცხლა. Თელი ღონისძიების განმავლობაში იუბილარს გვერდს ორი ფლანგი უმშვენებდა. Მარცხენა ფლანგზე ახალი თაობის წარმომადგენლები ევროპის საკლუბო ჩემპიონატის ორგზის გამარჯვებული გუნდის ენტეენის წევრები ისხდნენ. Marjona Planks იკავებდნენ ლეგენდარული ქალი მოჭადრაკეები და ნანა ალექსანდრიას მეგობარი და კოლეგა დავით გურგენიძე, რომელიც ღონისძიების მეორე ნაწილს გაუძღვა. Ის იყო სწორედ ერთ-ერთი მათგანი, ვის გამოც მეჭადრაკის თამაშის დავიწყე. Თქვა ის იყო ჩემ ერთ-ერთი მაგალითი, რომ მეც ესეთი მეთოდა გამხდარ ეხოი და მინდა მივულოცო კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავუხადო იმ სესვეს არსებობს და ესე რომ გაგვილამაზა ყველა თავისი ყოფიერებით ცხოვრება. Მე არ ჩამოყვები ნანას საჭადრაკო მხარეს. Ერთადერთი მინდა მისი ადამიანური მხარე აღნიშნო. აქ ნანა ძალიან გულისხმიერი, კეთილი ადამიანი და უდიდესი პასუხისმგებლობის მცნობის ადამიანი და ეს შემთხვევის ფოთის იყო მაგალითი. ნანა იყო ჩემთვის მაგალითი ასევე იმ ხრივ, რომ მას ძალიან უყვარს ჭადრაკი და ყველაფერს აი მთელ გულს, მთელ სიტყვებს შესაძლებლობებს, ყველაფერს დევს ჭადრაკს, ოდესა ჭადრაკს ეხება საქმე. ღონისძიების ფარგლებში გაიმართა ნანა ალექსანდრიას სახელობის თასის გამარჯვებულთა დაჯილდოებაც. 8-16 წლამდე გოგონათა და ჭაბუკთა შორის შეჯიბრი და ეგრეთ წოდებული მეგობართა ტურნირი, რომელშიც აქტიურად ჩაერთნენ ნანას მეგობარი მოყვარული მოჭადრაკეები, იუბილეს წინა დღეებში ჩატარდა. Უომრავ თაიგულთან და სამახსოვრო საჩუქართან ერთად ნანა ალექსანდრიას ჯილდოებს კიდევ რამდენიმე შეემატა. Მას ოფიციალურად მიენიჭა მსოფლიოს ვერცხლის დედოფლის ტიტული, ქართული სპორტის კორიფეს წოდება და გადაეცა ოლიმპიური მედალი. საღამოს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის მუსიკალური ჯგუფი აფორმებდა. Ქართული ჭადრაკი რო დღეს ამდონეზეა და ქართული ჭადრაკის აყვავებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის დამოუკიდებელ საქართველოში 4-ჯერ საქართველო გახდა ოლიმპიური ჩემპიონი. ყველაფერი ნანას დიდი დამსახურება. ეს არის ძალიან დიდი სიხარული ყველა ქართული ჭადრაკის გულშემატკივრისთვის, მთლიანად ქართული საჭადრაკო ოჯახისათვის და არა მარტო ქართული, მსოფლიო საჭადრაკო ოჯახისათვის. გულოცავ ქალბატონ ნანას ამ იუბილეს. Უსურვებ ისეთივე ენერგიით განაგრძოს თავისი საჭადრაკო თუ არასაჭადრაკო საქმიანობა, რა ენერგიითაც ის ყოველდღურად მუშაობს. ღონისძიებას თითქმის სრული შემადგენლობით ესწრებოდნენ ნანა ალექსანდრიას ოჯახის წევრები. Მიმართლებს თან, როცა ესეთი წარმატებული დედა ყავს მსოფლიო კლასის თავის საქმეში, მოწინავემ და მეორე მხრივ სერიოზული რამე არის რა, გამოწევაც არის. ამიტომ პირიქით, ეგეთი, როცა სახში მიჩვეული ხარ, ესეთ დიდი ფიგურა ყავს, შენ ვცდილობ რომ რაღაც თავი გამოჩე, ამიტომ ხელს გიწყობს. თან იმდენი ენერგია აქვს, რომ ეხლაც, რომ ერთი 10 კაცს ეყოფა და ამიტომ შეუძლებელია მისგვეძო, რომ შენ შვიდად ისე დარჩი. ამიტომ აქაც ვარგებლობ და ულოცავ. თავი საქმეში მაგარია და ყველა საქმეში რაც ხელს კიდებს ხოლმე. ღონისძიების დასასრულს ნანა ალექსანდრიამ ემოციები ვერ დამალა. Ძალიან მადლობელი ვარ, იმიტომ რომ მართლა ბევრი ზარები მივიღე, ძალიან თბილი ზარები მივიღე, ისე როგორც აი ისრაელიდან რომ გამომიგზავნეს და თითოეულ ყვავილში ჩვენი სიყვარულია ჩადებულიო. ასე რომ დილიდან მე ძალიან ისეთი დადებითი ემოციებით დავიმუხტე და ეს საგამოფენო დარბაზის სტუმრებმა საიუბილეო ღონისძიების დაწყებამდე დაათვალიერეს. ცოტა უფრო ადრე ნანა ალექსანდრიამ გამოფენილი ფოტოები ჭადრაკი ტივის გადამღებ ჯგუფს გვიჩვენა და მოგონებებიც გაგვიზიარა. ახსოვს თითოეული სურათისა და ნახატის ისტორია. ეს არის ნანა იოსელიანთან პრეტენდენტთა ფინალური მატჩის ბოლო პარტია მეცხრე, რომელიც გადაიდო ნანა ფაიმის შემოთავაზე და შემდეგ საკმარის იყო. ესეთი ჩემი საამაყო მატჩი. ნანა იოსელიანთან გამარჯვებამ 1991 წლის მსოფლიო ჩემპიონობისთვის მატჩამდე მიიყვანა. ალექსანდრია ნამდვილად საუკეთესო ფორმაში იმყოფებოდა, თუმცა იღბალი მის მხარეს არ აღმოჩნდა. ბრძოლა უშეღავათო წარიმართა და მატჩი ანგარიშით 8-8 დასრულდა. Თანაბარი ქულებით დამთავრების შემთხვევაში ტიტული მოქმედ ჩემპიონს რჩებოდა. მოქმედი ჩემპიონი ჩიბურდანიძე იყო. ქალთა მსოფლიო ჩემპიონატის ისტორიაში ეს ერთადერთ მატჩად რჩება, რომელიც თანაბარი ანგარიშით დასრულდა. ნანა ალექსანდრიასთვის ეს მეორე მატჩი იყო. 6 წლით ადრე ის მსოფლიო ჩემპიონობის მოსაპოვებლად ნონა გაფრინდაშვილს დაუპირისპირდა და 8-9 სამნახევარი დამარცხდა.
ნონას შემოქმედება ესეთი ლაღი, რისკით, სავსე, უშიშარი ინიციატივა შესანიშნავად თამაშობდა და მე ვფიქრობ რომ სწორედ სტრატეგია იყო შემუშავებული რომ ნონა თამაშობდა ჩემთან ასე ჯადრაკს და მე ასე ვთქვათ დაცვაში მომყოფა. ყველაზე გადამწყვეტ მომენტში ნონა ახერხებდა მაქსიმალურ მობილიზაციას და კონცენტრაციას ყოველგვარი ფორიაქის გარეშე. რასაც მე ვერ ვახერხებდი ძალიან ცეთი შეფასება მივეცი ხომ ამ მატჩს ნონას მხრიდან მე მაინც მეჩვენება რომ შედეგი არ იყო ობიექტური რამდენიმე პარტია იყო განსაზღვრელი იყო მესამე პარტია სადაც ყაიმი არ მინდოდა და ერთ სვლაში ასე ვთქვათ უხეში შეცდომა დასი და აბსოლუტურად ასე ვთქვათ პარტია რომელმაც დაამთავრა მატჩი ეს იყო მეცხრე პარტია სადღაც მე-15 სვლის ფარგლებში მე დავსვი ხარისხი ნანა ალექსანდრია ჭადრაკის უგურგვინო დედოფალია. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო ჩემპიონობის გვირგვინი ერთადერთია, რასაც მის ჯილდოთა უსასრულსია არ მოიცავს. მსოფლიოს ორგზის ვიცე-ჩემპიონი, ექვსგზის ოლიმპიური ჩემპიონიცაა, ევროპის ქვეყნების ჩემპიონ ქალთა თასის მფლობელიც, ევროპის საკლუბო თასის ორგზის გამარჯვებული გუნდის დამაარსებელიც, მრავალი საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებულიც და კიდევ ძალიან ბევრი ტიტულის მფლობელი.